კამარას მიწიერთაგან ალი ეკიდა მზისხერ სხივებში, ცეცხლსაც სდიოდა კვამლი გადგადა და ირჩებოდა მაღალ მორევში. რკინის ღრუბლებად ამოჭედილი ცხრა საფეხური ამაღლებულა, მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქნილი დროში ქცეული უკვდავ სხეულად. იქ ღმერთი იჯდა, ამაყი ღმერთი დამკაცრი მზერი დაჩენდა რიცხვას, გოლიათებმა ზურგს მტაცეს ხელი და მიმიყვანეს დარბაზის მიჯნას. მოხრჩა მოყრილი, ვიც არ ნაგებჯე შიში მაღრჩოვდა ჩემ თავთა ზედა, მე დედამიწის იალაღებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღან და თითქოს ლოდი გულმკერდზე მეცა ღვთის მამაღალი ამაყი სიტყვა, ირგვლივ დაიძრა შავფერი ზეცა, ირგვლივ დადუნდა ცა, მზე და მიწა. ადამიანო, სასუფეველში ადრე მომკვდარ ხარ რომ დარჩე მარად. მე შენი სulis ვხედავ მორევში იმ ბოროტებას, რომელსაც მალავ მოგიახლოვდა ღვთისა მართალი, დასჯა ყოველი სუფთა და წმინდა, თითქმის შენი სიტყვა რომ ხარ მართალი, გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა. თავი ავწიე და ღმერთი ვნახე, ისე ვადუხ და ძარღვებში სისხლი ოფლით დასველდა ცოდვილის სახე, ჩემში გაცოცხლდა მომკვდარი ზიზღი. უფალო, ხალხმა დაგარქვა ღმერთი, მე ჯოჯოხეთით მაშინებ განა, დედამიწაზე რა ვნახა მეტი, სხვა ჯოჯოხეთი არ არის არა. მე ცრემლს და დაღლას ვუძლებდი დიდხანს, მე ვგრძნობდი ტკივილს მზდიოდა ოფლი, ხელის დაქნევა და შენი რისხვა არ მინდა ღმერთო ისედაც მყოფნის. სიმართლე გინდა? აგერ ვარ შენ წინ, მოხრჩა მოყრილი ლაპარაკს ვბედავ, გული ჯერ კიდევ სიცოცხლით მეწვის. ნახე, თვალებზე ცრემლი მაქვს, ხედავ? იცი უფალო რა არის ცრემლი? ვერ მიამგზავნებ შენ შექმნილ წვრიმას. ცრემლი ისაა, როდესაც ებრძვი, ცრემლი ისაა, როდესაც გტკივა. მაგრამ არ იცი უფალო, რადგან შენს მკაცრ თვალებს და შენს სამაღ სახეს არ მოუხდება ეხლა ცრემლი და დაღლა რომ არ გაპატოს ეს სიამაყე. მე გეტყვი მართალს, დამსაჯე მერე ადამიანი ამდენს რო ვბედავ, მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ, მე დამნაშავე რაში ვარ ნეტავ. თუ ეს სამყარო შეიქმნა ღვთისგან, თან კი ცოდვები თითოდ და თითოდ შენ ღმერთო პასუხს მოითხოვ ვისგან? თუ ყველაფერი შექმენი თვითონ, ცოდვებით არის სამყარო სავსე, რადგან შევცოდავთ და მალავთ ვითომ შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავეც შენ ხარ თვითონ. ადგა უფალი, დატოვა ტახტი და ისევ შიშმა უესრა დამჭრა შემხედა ზედა ყველაფრით დაღლის და თითქოს მონას პასუხი გამცა. გტკივა და ასე იქნება მარად, რადგან ეს არის სამყოფი ხალხის, რადგან ცოცხალი აქციეთ მკვდარად, რადგან ბრალს მადებთ სანაცვლოდ მადლის. ნახეთ სამყარო, ჩვილი და სუფთა, მერე დაგლიჯეთ, დაკოდეთ, ეცით, მტვერი ააგდეთ სინათლის შუქთან, ეხლა იმ მტვერში სამართალს ეძებთ. არ იყო ცუდი, არ იყო კარგი, არც განსხვავება არ იყო დროში, მაგრამ სიწმინდეს ვერ მიხვდა ხალხი და გულში დაჭრა მიწიერ რომში. შენ მართალი ხარ, უკვდავი სული არ გაღონდება ცოცხალი სევდით, მაგრამ ოდესღაც მეც მქონდა გული ეხლა, რომელიც ხალხს დააქვს მკერდით. ოდესღაც ასე უცრემლო შვიდი დიდხანს ვეძებდი ბოლო არჩევანს და ერთადერთი გავწირე შვილი ამდენი შვილის გადასარჩენად. გოლიათებზე ზედ იწვა ზეცა, ცეცხლი ეკავათ უფლისებრ ბერებს, მე ცხოვრებაში პირველად შემრცხვა. არა, ეს იყო ცხოვრების მერე თავი დავხარე, დავუმალე სახე, ასე უესრად ჩემს სასჯელს ვიხდი, ასე უფლის წინ სიმართლე ვნახე, ჭეშმარიტებას გვიან რომ მივხვდი. თუ მეზობელი სახლს აგიშენებს, შენ კი იმ სახლის დაიწყებ ლესვას, არ დააბრალო მერე მშენებელს სახურავიდან წყალი თუ წვეთავს. უფალს შევთხოვე, დრო აზრებს არ წყვეტს, ჩემი სასჯელი მითხარი ღმერთო თვითონ გავაღებ მაგ რკინის კარებს, შავ ჯოჯოხეთში რომ დავიფერხლო. ძნელ ტკივილისგან არ მქონდა ფიქრი და გვიან გიხსნი ჩემს ცოდვებს მალულს, მე დამნაშავედ იმიტომ ვთვლიდი რომ უკვდავებში ვეძებდი ბრალულს. დედამიწაზე ვეძებდი მართლებს და მოსამართლე არ მყავდა არსად, შენა ხარ ჩემთვის დღეს მოსამართლე და შვილი შენი მოველი დასჯას. პირიქით.